მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ როგორც ხედავთ CS:GO skin-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000, $1030. დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად, არხი გამოიწერეთ, პრომოკოდი არის საიტზე ZERONO. და როდესაც ამ პრომოკოდს გამოიყენებთ, გაგერცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე 10% ზემოდან, ასევე 50 ცენტს გავჩუქებთ მის პირველად იქნებით საიტზე, გვაქვს გათამაშება, სადაც შეგიძლიათ მოიგოთ აი ესეთი სამი სკინი თუ სამ დოლარს დაადეპოზიტებთ. $800, 400 და 400. მინიმუმი დეპოზიტი არის $3 და აი ამ სამი დანის სკინის გათამაშება შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა. თან ცეცხლი კიდე მალე გათამაშდება, ამასაც მალე წაეკიდება უკვე. ბევრი მომხმარებელი ყავს, მალე გათამაშდება. წინა ვიდეოში გვქონდა, როგორც იცით, ვაუჩერის გათამაშება. აგერ აი ამ ადამიანმა მოიგო წეღან, აღარ ვქენი, ანუ პირველად რო დავაჭირე, ამ ადამიანმა მოიგო ეგრევე. უკვე მივწერე, დამიკავშირდება და გადავცემ თავის კუთვნილ ვაუჩერს აუცილებლად. იმედია გამოჩნდება. ასევე შემიძლია ორი სიტყვით გითხრათ პირად სვაპზე. სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ან გაყიდოთ და სხვა სკინები შეიძინოთ, ან უბრალოდ სკინები შეიძინოთ და ტრეიდზე არის პრომოკოდი ZERONO 35%-იან ბონუსზე. ხო, ესეც გითხარით. გათამაშდა კიდევ ერთი მოკლედ ვაუჩერი, რომელსაც გადავცემ გამარჯვებულს აუცილებლად, როგორც კი დამიკავშირდება მომწერს და მივცემ თავის 33 დოლარიან ვაუჩერს. კიდე დაგვრჩება ორი? კი, კიდე ორი ცალი დაგვრჩება და იმ ორ ცალსაც აუცილებლად გავათამაშებ რამოდენიმე დღეში. მერე რა ცოტა. კაი, და ეხა დავიწყოთ უკვე ქეისების გასვლა. მოდი ეს ქეისი გავხსნათ პირველ რიგში. 130 კომენტარი იყო თუ რაღაცა 135 და მაგ 135 კომენტარში გაიმარჯვა იმ ბიჭმა. ეს გავხსნათ, მოდი ორი. ორებს მიგდებს. ეს ვიდეოც აუცილებლად დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და დაელოდეთ შემდეგ გათამაშებას გინდათ და ვინც ადეპოზიტებთ კიდე თქვენთვისაც ცალკე არის გათამაშება. ჩვეულებრივად შეგიძლიათ დეპოზიტზე რენდომად, თან უკვე ბევრი მომხმარებელი ყავს და აი ძალიან, აი რა ვი, ძალიან მალე უნდა გათამაშდეს წესით რა. აქამდე ჯერ მე მგონი კაი ხანია აღარ მივსულათ. ასე რომ მალე გათამაშებდება. რეტრო გავხსნათ, მოდი სამი ცალი, აბა. ეს რა არის? 28. ეს кейსი გავხსნათ ორი. Divine-ი გავხსნათ ორი. ბიჭო, ეს რა M4-ია, მიღადავები. ეს M4 არ მახსოვს თო. 2400 დოლარი ვარ ჩემ. კაი იყო ეს, მოდი აბა ესეც გავხსნათ. ეს არ მიდის, მაგრამ იქნებ ერთხელ მაინც გაუვარდეს. არ უვარდება, როგორც ხედავთ. თავის ფული კი ამოიღო, ლუნარი გავხსნათ ერთი. აი ეს დააგდე, ეს დააგდე, ეს დააგდე და წეღან გავხსნე ლუნარი მომენტ. კაი, ინფერნალიც გავხსნათ, მოდი. არ გადახვიდე იქით, კაი, აქ კაი ხარისხი დევს. წესით და რიგით შეუძლია Factory New-ს დააგდოს, მაგრამ არ დაგვიგდო დამპალმა. კაი, მოდი ჩემი ქეისი გავხსნათ ერთი. იქით მე არა, არ გადავიდა. ეს ჩემი, აი ეს გახდა ჩემი საყვარელი ქეისი. მიდი დაგვაპროფიტე ახლა ერთი ჩვენ. ჰაჰა, ანუ ქებამ აწყინა, ხვდებით ხალხო? აწყინა. კაი. სხვათა შორის, აი ეს არის ძალიან კაი ქეისი. ორ ცალს გავხსნი. ხო. არ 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 არა. 104 დოლარი დაგვრჩა. მოდი ერთი ეს გავხსნათ. გასაგებია რაც დაგვიგდო და 40 რამდენი გვაქვს? 54. 54-ად მოდი გავხსნათ. ეს არ გაგვიხსნია, ხო? აუ, გავხსენი მე მგონი. აი ჯანდაბას იყოს ერთი ეს. ო, არ ღირს ეს ძალიან ძვირი. 69 დოლარი. კაი. ბატონო, წამოდი აბა ერთი აქეთ. 5x მარცხნივ. მარცხნივ დავაგდე, მაგრამ 5x სამწუხაროდ ვერ დავაგდე. ცუდია. აბა ესე. ვაფშე რამდენი გვაქვს? პლუს 91, აა 600 დოლარი გვაქვს სულ. აა 2x მარჯვნივ. ეს წამოიღო. მარჯვნივ დავაგდე, ხო? ბიჭო, ერთხელ ხო შეიძლება რომ გამიმართლოს. ერთხელ ხო შეიძლება გამიმართლოს. სწრაფად დაიწყე, დავაგდეთ. უნამუსო იყო დავაგდეთ. ეგრე რა, ამის დედა ვატირე, ეგრე რა. ძლივს დავპროფიტდი ამის დედა ვატირე. Upgrade-ი 10x. ამასაც დავაგდებდი, უნამუსო იყო მარცხნივ დამეტოვებინა. არ დავაპირებდი მარცხნივ დატოვებას. კაი, არა უშავს. მოკლედ, გათამაშება ხალხო, არ გავიწყდეთ, გათამაშება რო გვაქვს. აი ესეთ სამი სკინი თამაშდება, მინიმალური დეპოზიტი სამი დოლარი საჭირო. გამარჯვებული უკვე დღეს გამოვავლინეთ, რომელმაც მოიგო 33 დოლარიანი ვაუჩერი. ასევე დავპროფიტდით. დიდი ხნის მერე, მაგრამ დავპროფიტდით, 2000 დოლარზე ავედით, აი ესეთი ლამაზი სკინი მოვიგეთ. ხო, არ დავიწყეთ ამ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა. პრომოკოდი არის საიძე ზერონო, აი აქ უნდა ჩაწეროთ უბრალოდ ზერონო და როდესაც ამას გაააქტიურებთ, დაგერიცხებათ 10% დეპოზიტზე და 50 ცენტს გაჩუქებთ ვინც უბრალოდ იქნებ საიძე. ხო, დღეს მე დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით, პკ.